იო იო იო, გამარჯობა მეგობრებო. აი უდიდესი ბოდიში ამ ხილა პაუზისთვის. აი არ მინდოდა ამ ხილა პაუზა, უბრალოდ არ მქონდა მობილური ვიდეოების გადასაღებად, ლეპტოპიდან კიდე ძალიან ჭედავდა და ვერ ვიღებდი ძალიან დიდი ბოდიშით. ჩემ გარეშე, ვიდეოების გარეშე ავედი და 130 გამომწერელი, რისთვისაც აი რა უღრმესი მადლობა ყველას, მიყავარხართ, გულში ხართ ყველანი. რავი, სააღოო ხალხო, სააღოო. დღეს გადავიღებ Brawl Stars, ეს არის ჩემი ახალი აკაუნთი, 30 დეკემბერს შექმნილი აკაუნთი. დერილი 1118-ზე, კიდი 1100-ზე. ესეთი აკაუნთი მაქვს რა. ჩემი საყვარელი ბრაულერი არის დერილი, კიდი, სპაიკი. მოკლედ შეიძლება ითქვას. დღეს ჩვენ ვითამაშებთ რიკოთი ნოკაუტზე, არა მარტო რიკოთი, ასევე ისევ ის პრობლემა მაქვს, რომ 15 წუთზე მეტ ხანს ვერ გადავიღებ და თუ რამე მოვახერხე მაგაზე, აუცილებლად დავდებ 99 Nights in the Forest-ს ან რაღაცა ეგეც რა. მეორე აკაუნტზე კი შემიძლია 15 წუთზე მეტი იყოს, თუნდაც 1 საათი იყოს, თუნდაც 2 საათი იყოს, უბრალოდ პრობლემა ის არის, რომ მანდ მყავს მხოლოდ 13 გამომწერი და 13 გამომწერზე კიდე 14 გამომწერი და ნახვები ვაფშე არა აქვს ვიდეოებს, ანუ არ ვარდება. და აზრი არა აქვს უბრალოდ გადაღებას რა იქით აკაუნტზე. და უბრალოდ დავბრუნდი ამ აკაუნტზე რა. ძლივს დავიბრუნე ჩემი ემაილი, თურმე ახალ ტელეფონს რო დავიბრუნე ჩემი ძველი ტელეფონის რაღაცეები. შენახული ქონდა პაროლი რა. ამ აკაუნტის ახლა რომელი აკაუნთითაც ვიღებ, ამ აკაუნტის პაროლი ქონდა შენახული. შესაბამისად დავიბრუნე ჩვეულებრივად აკაუნთი, პაროლი არ მახსოვდა, მაგრამ შენახული პაროლებიდან ავიღე როგორც იქნა ჩემი აკაუნტი 8430 30 დეკემბრის მერე ვფიქრობ ცუდი არ არის. აი. მეგობართან ვაპირებდი გადაღებას ბსნიკასთან, გადადით მის არხზე 130 გამომწერი, იმას ყავს 31 გამომწერი. აწერია ბსნიკა ორ ეს ც-ით. აი ესე როგორც წერია, არა ბ-ს და s-ს რო ადგილები შეუცვალოთ და კი არა და ბ რო არ იყოს, ბ რო იყოს ჩვეულებრივი და s რო იყოს ეს ც-ი რა. ტირე ნიკა. და აუცილებლად გამოიწერეთ, 31 გამომწერი ყავს, ძალიან აქტიურობს, კაი ბიჭია, ჩემი კლასელია. ავედი 8400-ზე და მოკლედ ჩვენ ამ ვიდეოს მიზანია რომ უბრალოდ დაბრუნებაზე გადავიღო ვიდეო. სხვა მეტი არაფერი, ნუ იდეები არ მაქვს, სტილები ნოტი არ მგონია რომ გავარდეს. კი მაქვს კარგი რაღაცეები სტილო ბრეინროტში, მაგრამ აქ ესე ალტზე მაქვს და არ ვიცი რა. ვფიქრობ, ან Escape Tsunami for Brainrots გადავიღო, ან თვითონ Steal a Brainrot-ში Escape Tsunami. აი, არაფერი არასდროს არ ჩნდება ფაქტიურად. მაგრამ Escape Tsunami-ში ის არის, რომ private სერვერი არ მაქვს, ნუ კი 750 რობუქსი ჩამერიცხა, მაგრამ 500 რობუქსიც მაკაც დაუდონატე, მერე 100 რობუქსი კიდე ხალხს დაუდონატე და სკინი ავიწყე ჩემთვის Roblox-ში. არა, პირდაპირ გამზადებული სკინი იყო რეალურად, მაგრამ არა, ცუდი სუპერი ვის რომ. ძალიან ცუდი სუპერი გავისროლი წეღან. ამაცილა, კაია, ეგ კაია რომ ამაცილა. სუპერიც ამაცილა. მაგრამ ეხა თუ გამარტყა, კარგად მეყოლე. სწარფა უარი ქონდა. ვიღაცა გვიყურებს და იმედია ჩემი მეგობარია. რა იცი რა ხდება. მეგობარი მაინც მეგობარია. მოკლედ ოუ, ეს ბეა მაგრა თამაშობს. აი მან თუ სუპერი კარგად ჩააგდო. უხ! ოიმე, ბეასაც შეიძლებოდა მეხო. დრო და სუპერი. ძალიან ცუდად ისროლა ეს მეორე სუპერი. არა, ცუდად არ თამაშობს რა. აი ხა მოკვდება. თუ გადარჩა საღოლ დინამაიკ. ი დინამაიკი არ უნდა მოგვიკლა მიცოდეთ. ი საღოლ პაიპერ. შევეცდები ამ ვიდეოს დადებამდე გამოვასწოროთ 15 წუთზე მეტი პრობლემა და იქნებ გადავიღო 99-ი, მინდა 99-ის გადაღება, ოღონდ ცოტა ხანი მეგექნება 300-დან 200 დღე თუ გადავრჩები, იმიტომ რომ კერძოზე უნდა წავიდე. მეგობარი არ მიყურებდა, ოკეი. ვთამაშობთ კიდე. მოკლედ არ დავაწყეთ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება. ეს ვიდეო ავაყენოთ მხოლოდ 5 ლაიქს, რადგან დაბრუნების ვიდეოა მხოლოდ და მხოლოდ. ეს ახალი ტელეფონი რო ვიყიდე. მაგიტო ვიღებ ვიდეოებს თორე. არც ვოპირებდი გადაღებას, უბრალოდ არც მეგონა რომ რამენაირად აკაუნტს დავიბრუნებდი. ეგ იყო რა. მეთქი ლეპტოპიდან ეხა რას გადავიღებ მეც რა. რანაირად გადავიღებ თქო, ეგრე მიჭედავს თქო რაღაცა და დავიბრუნე უცებ ჩემი აკაუნთი და ძალიან გახარებული ვარ. ძალიან. ხა ლაპარაკზე არ მეტყობა რომ რაღაც გახარებული ვარ, რაღაცა, მაგრამ გახარებული ვარ. ო, პაიპერი ნახე. ეს რაუნდი, კაზე მეგონა მარტო დარჩენილი. თუ კეიზი, თუ კაზე თუ ვინც არ. მარტო კაზე მეგონა დარჩენილი. ვაიმე? ჩემი გაი! კაზე საღოლ. მოდი რამე სხვა ბრავლერით ხო არ ვითამაშო, ვფიქრობ. არა, მოდი ისევ რიკო იყოს. რას ეტყვით შემდეგი ბრავლერი რომელი ავიყვანო? 1100-ზე მე ვფიქრობ სპაიკი ან მაქსი, იმიტომ რომ ორივეთ კარგად ვთამაშობ, ნუ მაქსით არც ისე, მაგრამ სპაიკი ძალიან მიყვარს და მაგიტომ მინდა 1100-ზე აყვანა. და ჩემი მესამე 1100-იანი იქნება ალბათ სპაიკი რა და მეოთხე მაქსი. თუ ედგარს მალე გავხსნი, ედგარი იქნება მესამე. მაგრამ ჯერ ედგარამდე 920 კრედიტი აკლია. იმიტომ რომ კრედიტების აღება ეხა ჭირს რა, იმიტომ რომ ბრაულ პასი დამაქსულია. ბრაულ პასი დამაქსულია. თასებში ძალიან იშვიათად მაძლევს ეხლა უკვე კრედიტებს და კიდევ ერთი რაღაცა, ჩემი მეგობარი ბსნიკა, როგორც გითხარით, ის უნდა ქნას, რომ თუ ანუ თუ ძალიან ბევრ, მე მგონი გამომწერებზე იყო მისი 50 გამომწერს თუ რაღაცა ეგრე თქვა, ზუსტად მერე დაგიზუსტებთ, თუ ავალო ამ ვიდეოდანო, ვიყიდითო ორ Brawl Pass Plus, ოღონდ მე ვუყიდიო ნიკასო და ჩემთვისაც ვიყიდიო. და აი რავი, ორივეს გვექნება Brawl Pass Plus და გვექნება opening-ი ორივე არხზე. გარტყმის ხმა იმედია ძალიან არ გაწუხებთ. ეს მატჩი მოვიგეთ. უბრალოდ ეს მატჩიც მოვიგეთ. და დაალაიქეთ ვიდეო, ანუ გამოიწერეთ ის ბავშვი, არავი 60 ლარს დახარჯავს, რომ ორი Brawl Pass Plus-ი ვიყიდოთ. ან ჩვეულებრივს ვიყიდით, მნიშვნელობა დიდად არ აქვს, მაგრამ ბევრია 60 ლარი ძალიან თამაში ჩადონატების. გადადით და ერთ-ერთ ვიდეოში ამბობს, რომ. ორ ბრაულ პასს იყიდით, ან პლუს ან ჩვეულებრივს. გადადით და რასაც ითხოვს ის გააკეთეთ და ძალიან მაგარი ვიდეოები გელოდებათ. თუ ეგ შეუსრულეთ და წარმოიდგინეთ ორი ბრაულ პასის ის იქნება ოპენინგი და რავი, სასწაული ვიდეო გამოვა. ჩემი აზრით კონკრეტულად. და რავი, ვიგებთ რა მატჩებს ეხა, არ ვაგებთ, კარგია. ერთი მატჩიც არ წაგვიგია. თუ წავაგეთ ერთი, არ მახსოვს. მე მგონი კი. მე მგონი კი. ბარშელი. მოკვდა ყველა, ვინ გამოვკლა? კოლტი, რომელიც ვერ მოვკლა. და ჩემი ერებმა გახეშვა. მოკლედ, ეხა ვითამაშებთ ბოლო მატჩს ამ ვიდეოში. თუ მალე მორჩა, კიდევ ერთსაც მოვასწრებთ. მეგობრებო, დღეს კიდე დაიდება ერთი ვიდეო, ან ორი ვიდეო, ოღონდ კერძოდან რომ მოვალ, იქნება საღამო, სადღაც 8 საათი და შევეცდები მაშინ გადავიღო რა. არა შევეცდები, არა მაშინ გადავიღებ, მაგრამ ო ედგარი, ეხა შევამჩნიე. ვაიმე, ვაფშე არ ყავს გაძლიერებული თუ რა ხდება ფრენკი? 8000 HP გვაქვს. საწყალი ბაზი. ედგარ, ჩვენც გვიყვარს უკრაინა. კაია რომ შენც გვიყვარს. ეხა უცებ რუსი რო აღმოჩნდეს და უკრაინა მიყვარსო რო თქვას გიჟი. უსაო? შეუძლია. არა, ედგარი უნდა გაეშეშებინა ჩემი აზრით. მე ასე, ვა, ზონაში დატოვა და მეთქი რას აკეთებს? სუპერი გამოიყენა, შენ გენაცვალე. აი, აი, ო! ჩემი კაი. თუ აიხილა ჩემი! ტიპმა რა გააკეთა ჩემი აი. კაი, ნუ კიდე ერთ მატჩს ვერ ვითამაშებთ, ეს იქნება ბოლო. ო ო ო ო ო ო ო ბაზი ბაზი ისევ თავის ადგილას. ეს ედგარი მიშლის ეხა ნერვებს. ო ბაზი არ მოკვდეს ეხა. ო ბაზმა მოკლა, არ მოკვდა. ახ, 2000 სუპერი უნდა გამესროლა. აი, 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 სად წავაგეთ? მეორე რაუნდი. არა უშავს, არა უშავს, არა უშავს, არა უშავს. მარცხნიდან წამოვლენ, აი, უეჭველი ვიცი. აი, კიდე იგივე. მარცხნიდან რა თქმა უნდა, მარცხნიდან. ძალიან მაგარი სუპერი. რიკომ მოკლა რიკო. რიკომ რიკო, რიკომ რიკო, რიკომ რიკო, რიკომ რიკო. რა ჩვენ ბოლო მატჩიც მოვიგეთ! არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება და ჯარის ღლაკის გააქტიურება, რადგან არ გამოტოვოთ მორიგი ვიდეოები. აბა ჰე, აბა ჰო, შევხვდებით მომავალ ვიდეოებში. Peace.